ليلى تورمانيدزي უკვე 5 წელია სამეწარმეო საქმიანობას მისდევს. მიუხედავად იმისა, რომ რეალური ბიზნეს გეგმა აქვს, ახალი საქმის წამოწყებისაგან თავის შეკავებას არჩევს. იგი ფიქრობს, რომ მაღალპროცენტიანი სესხით მომგებიანი ბიზნესის წამოწყების შანსი ძალიან ცირეა. ყველა ადამიანი მიმართავს ბანკს, რომ დაიწყოს ბიზნესი. თუნდაც მცირე, თუნდაც დიდი ბიზნესი. შესაბამისად, არც მე ვარ გამონაკლისი, მიმართე ბანკს და სამწუხაროდ ძალიან დიდი საპროცენტო განაკვეთები მითხრეს. რა თქმა უნდა, გადავიფიქრე, იმიტომ რომ ძალიან დიდ რისკთან არის დაკავშირებული ბანკებთან ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, ახლა მაქვს, ისა რა ქვია, რაღაც იდეები, ბიზნეს გეგმები, მაგრამ ვერ ვრისკავ, იმიტომ რომ რთულია, ისა რა ქვია, დღევანდელ პირობებში ბანკებთან ურთიერთობა. მსხვილი უცხოური ინვესტიციის ფონზე ადგილობრივ მეწარმეებს ბაზარზე საკუთარი ადგილის დაკავება ხშირად უძნელდებათ. რეგიონში მცირე და საშუალო ბიზნესის პერსპექტივებსა და მასთან დაკავშირებულ რისკებზე გაეროს განვითარების ფონდის მენეჯერი ლაშა კომახიძე საუბრობს. იგი მთავარ პრობლემად ფინანსების არ ქონას ასახელებს. ბიზნეს ინკუბატორს, რომელიც მეწარმეებს ფართსა და სერვისებს სთავაზობს, ყველაზე ხშირად ვაჭრობისა და მომსახურების სფეროებში მომუშავე კომპანიები მიმართავენ. სასოფლო სამეურნეო წარმოებას ბაზარზე თავის დამკვიდრებად ველებურად უჭერს. რჩება ფინანსური რესურსები. ანუ საკრედიტო პროდუქტები საბანკო სექტორის მიერ შემოთავაზებული რჩება ძნელად ხელმისაწვდომი პირველ რიგში ახალდამწყები ბიზნესისთვის და შემდეგ ძვირი. სოფლის მეურნეობა ყოველ შემთხვევაში აჭარის რეგიონში რჩება იმ სფეროთ, რომელშიც განსაკუთრებულად გამოხატულად რთულია ბიზნესის წარმატებით აწყობა და გაკეთება და ამიტომ მეფიქრობ საკმაოდ როული იყო ყურადღების მიქცევა ამ სფეროზე. აჭარის ფინანსთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ტურიზმი და სოფლის მეურნეობა ძველებურად რეგიონის პრიორიტეტად რჩება. ბესიკ ბოლქვაძეს მიაჩნია, რომ სარეალიზაციო გარემოსა და საშეღავათო სისტემის შექმნა ადგილობრივი ხელისუფლების კომპეტენციაში არ შედის. მცირე და საშუალო ბიზნესში არსებული პრობლემების გასაცნობად კი სამინისტრო სამომავლოდ კვლევის ჩატარებას გეგმავს. ბიზნეს პირველ რიგში აინტერესებს საფინანსო საგარეო მექანიზმები და ამ მექანიზმებში არსებული შეღავათები. ეს ორივე მიმართულება უშუალოდ ცილდება, ასე ვთქვათ, ჩვენს კომპეტენციას, გამომდინარე იქიდან, რომ საგადასახადო სისტემა რეგულირდება, ასე ვთქვათ, მაღალ დონეზე. ჩვენ გეგმავთ სამავლოდ განახორციელოთ კვლევები ცილა საშუალო ბიზნესის მიმართულებით და არამარტო მიმართულებით, სხვადასხვა სექტორული და დარგობრივი კვლევები განვახორციელოთ და დავინახოთ ის პრობლემები, ის საკითხები, რომელიც არის ამ სექტორებთან დაკავშირებული. ფინანსთა სამინისტრო კვლევის წარმოებას მომავალ წელს გეგმავს. უწყებას კვლევის შედეგად მიღებულ შედეგებზე მორგებული სამოქმედო გეგმა არ გააჩნია.